ევროპული დელეგაციის ამერიკული ვიზიტი, ამერიკული მხარის შეფასებები ვიზიტის, შეფასებები ქართველი პოლიტიკოსების მხრიდან უმრავლესობის წევრების მოლოდინდა ეს ყველაფერი საპროტესტო აქციის ფონზე. რა განვითარება შეიძლება ველოდოთ? კია ჯაფარიძე ყოფილი ელჩი და პოლიტიკის ანალიტიკოსია ჩვენი გაზეთის თუმარი და მასთან ერთად ვაგრძელებ საუბარს. საღამშვიდობისა ბატონო გია. საღამშვიდობის ბატონო გია. მადლობა თქვენ რომ გამონახეთ დრო და ხართ ჩვენი გაზეთის თუმარი. ბატონო გია, მოკლედ ჩვენ გვაინტერესებს საქართველოს არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით თქვენი შეფასებები, თუმცა საქართველოზე შეფასებები უფრო საინტერესოა ახლა მით უფრო როცა საქართველოს მთავრობა ცდილობს რომ ქვეყნის შიგნით არსებული პრობლემები ქვეყნის გარედან მოაგვაროთ. გულისხმობ ვიზიტს, ამერიკაში ვიზიტს, დღეს ნახეთ რომ საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტის შემდეგ, შეხვედრების შემდეგ გაკეთდა უკვე შეფასებები სენატორების მხრიდან, უკვე დაიწყო პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტიც და ასევე დაგეგმილია მაღალი რანგის შეფასებები, შეხვედრები. მოკლედ გითხარით, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ ამ შეხვედრებიდან? გამართლებთ თუ არა მიზანს, რა მიზნითაც წავიდა საქართველოს მთავრობა ამერიკულ ამერიკაში ვიზიტით? ვიდეო ჩანს ფინიში აქვს დიპლომატიური მისიებიდან
მიდის საკმაოდ მწვავე შეფასებები საქართველოს არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ამიტომ ძირითადად ფილოსოფიის კრიტიკა პატრონი, აი მაგაზე მინდა კითხოთ, აი რამდენად თქვენ დაიწყეთ საკითხ, რამდენად ადეკვატური იყო ის გამოხმაურებები და პასუხები, რაც კონგრესმენების მიერ გამოგზავნილი წერილების პარალელურად ჩვენ ვისმენთ. თქვენ თქვით, რომ ამ გამოხმაურებას თუნდაც დასავლეთის შტატებშიც ადევნებენ, ხო? თვალყურს ბუნებრივია, ეს განცხადება შეიძლება ქართულ ენაზე კეთდებოდეს, მაგრამ დარწმუნებული ვიქნებით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ ყველაფერს ისმენენ, სალჩო ყველაფერს ხედავს, ისმენს, აკურდება, ბუნებრივია, ის პასუხები რამდენად ადეკვატური იყო, რაც ხელისუფლებამ თქვა. თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი მიზეზი, ახსენეთ, რომ ეს ერთი იყო, რომ თქვა ლობისტურ კომპანიებს დააბრალეს, ერთი საკითხი იყო, რომ ახ ოპოზიცია არასწორ ინფორმაციას აწვის, ბევრი ესე თქვა შეხედულებები გავრცელდა თუნდაც. ბატონო, ჩაგეკითხებით, ლობისტურ კომპანიებზე საუბრობთ, მაყურებლისთვის რომ იყოს უფრო ცხადი ლობისტური კომპანიების შესახებ. ვინ არის რეალურად ეს ლობისტური კომპანია, ვინ ლობირებს იდეებს ამ შემთხვევაში, როგორც მთავრობის, ასე ოპოზიციის ლიდერების, ოპოზიციურ პარტიებს ამერიკასთან? გაიჟღერა რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთი სახელი და გვარი, ბათუ ქუთელიას სახელი და გვარი და უხერხულობა შექმნა საკმაოდ ამ სახელი და გვარის გაჟღერებამ. დიახ, მე გასტორდა დიახ, მე გასტორდა ამერიკულმა მხარემ, თუმცა აი ქართული ოცნების წარმომადგენლებმა აი ხომ ამბობდით დაახლოებით ამ ტონით მიუთითებს ოპოზიციას. ვინ არის ეს ლობისტური კომპანიები, რომ აუხსნათ მაყურებელსაც კიდევ ერთხელ? ამ სახელები არაფერს არ აძლევს მაყურებელს, ალბათ ბატონო, უბრალოდ რა ფუნქცია, რა როლს ასრულებენ ეს კომპანიები, რა საქმიანობენ ამაზე რო? ამ ლობისტურ კომპანიებს ამ ლობისტურ კომპანიებს ახალი პრობლემა არის,
პატოლოგია აუცილებლად გვინდა თქვა და დაუბრუნდეთ საუბარს თვითონ სენატორებთან სენატორები როდესაც შეხვდნენ საქართველოს წარმომადგენლობას შემდეგ აკეთეს განცხადებები ერთ ფრაზას ამოვიკითხა რომელიც ჯიმ რიშმა ასე თქვა გაავრცელა და ამაზე მექნება მე თქვენთან კითხვა მოკლედ ჩვენ არ ვთხოვთ საქართველოს იყოს იდეალური მაგრამ თავრობა უნდა გვაჩვენოს რომ ის სერიოზულად უდგება ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესს ეს ფრაზა გავრცელდა თქვენს გაიცნობოთ საინტერესოა ეს შეხვედრა აი დასაწყისში საუბრისაწყისში თქვენ გვიძრომ თუ მთავრობის წარმომადგენლები ჩავლენ აი იმოთხოვნებით რომ ეს არის ის ინფორმაცია რაც გავრცელდა საქართველოსთან არასწორი რაღაც კონკრეტულ შედეგამდე ვერ მიგვიყვანს შეიძლება თუ რა ამ განცხადებიდან მიმსჯელოთ რომ ის რისთვისაც ჩამოსულიყო ქართული დელეგაცია თქო შესაბამისი პასუხები სენატორებმა ვერ მოისმინეს თუმცა ერთგვარი დაპირება მაინც დაიტოვეს რომ ის პროცესები სახელმწიფოში შეიძლება თქვენ ამ დაპირებების ზოგადად რამდენად გჯერათ, როდესაც დაბრუნდება პირველი დიპლომატი ჩვენს ქვეყანაში და შესაბამის უცხოებში როგორ გააზიარებს ამ ინფორმაციას და რამდენად იქნება ეს ყველაფერი იმისკენ წაიყვანს საქმეს, რომ მართლა სენატორების ეს გულისწყრომა როგორ გამოასწროს და საქართველოში ეს დემოკრატიზაციის პრობლემა მოკლედ აღმოიფხვრას. Thank you.
ბატონგია, ჯიმრიშმა, იგივე ჯიმრიშმა, დიახ, ჯიმრიშმა თქვა, რომ ამ შეხვედრის შემდეგ ქართულმა მხარემ, კონკრეტულად ზალკალიანმა, მოგცა გარანტია, რომ შეიცვლებაო სიტუაცია. ეს თუ არ შეიცვლება, კიდევ მორიგიტყვილი იქნება ქართული მთავრობის მხრიდან, რომელიც დაპირების ვერ შესრულების, რომელიც საერთაშორისო საზოგადოებას მისცა. კონკრეტულად ამ შემთხვევაში რა ცვლილებებს შეიძლება ველოდოთ? მნიშვნელოვან ცვლილებაზე არის ბუნებრივია საუბარი, ხო? შეიძლება იყოს თუ არა ეს საარჩევნო სისტემის ცვლილება, რის მოთხოვნითაც უკვე განახლდა ქუჩაში საპროტესტო აქციები. დიახ, ბატონო, აუცილებლად ბოლოს შეკითხვა მინდა დაგისვათ. ჩვენ როდესაც ამ თემაზე მუშაობთ, გადავწყვით ბლუმბერგის შტატების ერთ-ერთი გამოცემა, ერთ-ერთ სტატიას, რომელსაც ჩვენ ესე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს შიუვან ბოს პასუხი უნდა მოსხოვოს. ამ სათაური იყო და ასევე აქაც ეწერა, რომ დონალდ ტრამპმა ყურადღება უნდა მიაქციოს საქართველოში შექმნილ ვითარებას, რომელიც ავტორის შეფასებით იყო
რომ ავტორიტარიზმისკენ დაჩქარებული სულ ასევე იყო ბიძინა ივანიშვილზე, როგორც არაფორმალურ მართვაზეც აქცენტი გაკეთებული და იყო რომ დასავლეთმა თქვა მის კაპიტალზე თქვა სტადემა კონტროლი უნდა აიღოს. თქვა, როგორც გამოცემები, დასავლური გამოცემები, ბლუმბერგი, რომელიც ერთ-ერთი ცნობილი გამოცემაა, დაახლოებით ასეთ სათაურს წერს, ასეთ საკითხებზე აკეთებს აქცენტს, რისი მანიშნებელი შეიძლება იყოს. თუ შეიძლება რომ ამას მანიშნებელი იყოს და თუ შეიძლება თქვა ისიც რომ სწორედ ჩვენსკენ საქართველოსკენ მაქსიმალურადაა როგორც ასე ვთქვათ ამერიკის თავრობის მხრიდან ასევე გამოცემების მხრიდანაც ყურადღება და ჩვენი ქვეყანა ეპიცენტრია სწორედ აი მართლობის და დემოკრატიის საკითხების თვალსაზრისით მომართული ჩვენი ყურადღება. რისი თქმა შეიძლება თქვენი შეფასებით და აი დავუსვათ თავს. ნახოთ რა რა შეფასებები გაკეთდება უკვე თალაკვაძის შეხვედრების შემდეგაც. საინტერესო იქნება ესეც ალბათ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა ბატონკია. მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჰეშტეგის ეთერში აი ამ ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკური პროცესის შეფასებით საუბრობდა გია ჯაფარიძე, რომელიც არის დიპლომატი.